მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ჩვენ გადავიღებთ One Block-ის მეორე ეპიზოდს და ჩვენთან ერთად იქნება ჩემი მეგობარი ნინი. ხო და ამას ერთად გადავიღებ ხოლმე One Block-ის ეპიზოდებს. სამწუხაროდ პირველ ეპიზოდში არ ვიყავი. ხო, პირველ ეპიზოდში არ იყო, მაგრამ მეორე ეპიზოდში, მესამეში, მეოთხეში, მეხუთეში იქნება სულ, მეექვსეშიც. ხო, ისეთი ზედურდადგები YouTube-ს გიტოვებს? თუ არ გათენებს? ვერ გავიგე. ანუ რომ მოტეხავ ზედ რო იდგე, რომ მოკვდები, ანუ ჩავარდები ხო მოკვდები? ხო. YouTube გექნება ისევ? არა. აა, გაიქრება. ხო. ხო. ზედა ვდექი. ანუ იმას მეკითხებოდა, ანუ აქედან რომ დადგები და რომ ანუ როცა მოდეხავ ბლოკს ზედ ხო დგახარ? ხომ ჩავარდები და ანუ როცა მოკვდები YouTube გექნება თუ არა, ანუ ეგ ვიგულისხმე. დაი ერთ წუთს. მეგობრებო, ნინის ვუთხარი რომ ცოტა ხმამაღლა ილაპარაკოს, რომ ის ესმოდეს, ხო გესმოდეთ ნინის ხმაც. საჭმელი შესჩიდავს თუ გინდა აიღე. რა მაგარი საჭმელი დევს? რა იყო ძალიან ბევრი საჭმელია. აა მე მქონია. აი ესენი თუ მოგშივდა შეჭამე. მეგობრებო, ასევე ჩვენ გვაქვს კულევის საჭმელი, რადგან ანუ ეს სოკოს სოკოსაც აგდებს და ხორცსაც და აი სოკოს არ აგდებს. არა, ქათამი დასპაუნდა. არა, სოკოს და ხორცს კი არ აგდებს. ნახე, ანუ ესეთ ჯამს აიღებ, ესე დააწვევი სოკოს როხას და საჭმლით აგივსებს. ქათამი არ მოდის ამაზე? რაზე? თივა კი არა, ეგ ბალახზე მოდის. კაი, მეგობრებო, ეხლა მოდი. არა გვაქვს მე. შე რა? აა, ეგ დადე. კაი, ცოტა ხმამაღლა ილაპარაკე, ხო შეგიძლია? კაი. აი მაშინ მოკლად ის ქათამი და საჭმელი გვექნება. ერთ წუთს მე მომისმინე, იმას ვიზამ. გადაფრინდე ძმა. აი მე. მომისმინე, ნახე ესეთი ჯამები ხო მაქვს ხუთი ცალი, ნახე. ეს დავდოშაკო ასე. ეს ჯამები აიღე ხუთი ცალი რომ აქვს და სოკოს ძროხას დააჭირე და აივსება. ხო. მიდი. კაი, მე ამასობაში ხეს მოვჭრი. და აქ რატო დავრგე წინა ეპიზოდში ხე აზრზე არ ვარ, იმიტომ რომ ეხლა აი საჭმელები გვაქვს, ჩავდო ჩესტში. კაი, კი, ჩადე. ანუ მოკლედ მეგობრებო, იმედია აქედან არ გადამივარდება ეს რაღაცა. ანუ ეს ხეები ხო შეიძლება ამ ადგილიდან გადავარდეს. ნახე, ეს ხე გრძელდება იქამდე და ჩვენ იქამდე როგორ მივალთ, იქამდე კუნძული არ მაქვს გადიდებული. და ეს შეიძლება გადამივარდეს. აი ეს ხე. შოკო, ასეთი ბლოკებით გავაგრძელოთ, ჰა? რომელი ბლოკებით? ა ბრტყელი ბლოკებით? ხო. ვაიმე რა დებილი ვარ! 23 პური აღარ გვაქვს. ანუ აქ გაჩნდები. აქ ვრჩებით მეგობრებო, ხო, და აქ ჩავდები. კაი, ანუ ასეთი ბრტყელი ბლოკებით გავაგრძელოთ. კი, ცოტა ოღონდ. ანუ სულ მთლიანად მაგიები? არა, ერთი მხარე. ხო, მიდი. ვიცი, ეს ვიზავ. ანუ როგორ? ცხვარი გაჩნდა. აუ, ყოლია კიდევ ერთი ცხვარი. კაი, ცხვარი მიიყვანე თივით. ცხვარს უჩვენე და აუ, ეხლა სხვები გამოვლენ. ცხვარი ვეღარ არ გამოვლენ, ყველა ხომ მემოვდე. ცხვარი ვერ ეტევა. შე რა გააკეთე? შემოდით, შემოდით. გაჩერდი, არ შე. ეხლა აქედან მე გადმოვაგდებ. აჰა, ჩავარდა ერთი. აქ ადი. აი ცხვარი თავისი ფეხით ჩამოვიდა და ამ ერთ ძროხას მოვკლავ. აუ, ერთი ძროხა უკან არის ძმა. იცი? მოდი ეხლა გავტეხო. აუ, ეს იცი მეზობელი. მოკლედ მეგობრებო, მეგობრებო, ერთი ძროხა ისე დგას. მე ბლოკებს გავტეხავ, შენ კიდე რა ბლოკებიც გაქვს, მაგეებით გაადიდე. ანუ აქეთ მხარეს გავადიდებ, რომ არ გადავარდეთ. ჩესტი, საჭმელები, ხახვები თუ რაც არის ეს არ ვიცი. აა, იმ ბროკოლი. არ ვიცი რა არის. ბროკოლი მწვანეა, არა ვერ გაიგე. უი, ბროკოლი კომბოსტო მეგონა. მეგობრებო, წინაზე ვთამაშობდით მე და შაკო და ოღონდ ამ ტურს არა, სხვა ტურს და ეს საჭმელები გვქონდა რა და სოფლელებთან ავიღეთ ეს საჭმელები და ნინი მეუბნება ბროკოლიაო და ბროკოლი მწვანეა მეთქი და უცებ მეგობრებო, ამ იმაში, რა ქვია, რაც არის ჭარხალი. ხო. და ეს არის. აი ამერია და მე დანარჩენებს ვკითხეთ მერე და. მართლა ეგ ყოფილა მწვანე ყოფილა, უცბად დამავიწყდა რა. ხო, კაი, ახლა ვადიდებთ. ნუ მე ვტეხავ და ნინი თან ადიდებს. ასე. აი, ეს გავადიდე. კაი. კაია? ახლა მეტით გავადიდო? კი, კაია. უკან. კი, გაადიდე. მეგობრებო, დაღამდა უკვე და ხო, გაწვიმდა. ცოტა ჩდებიან? ასევე კიდე ერთი, მგონი კი არ ვიცი. ანუ კიდევ ერთი სოკოს დრო გაჩნდა და შემოვიყვანეთ. ქათამიც იყო ცხვარი. ხო, ქათამი, აგერ არის ერთი ქათამი. იყო ერთი. ხო, ერთი დებილი ცხვარი იყო, მაგრამ მაინც შევიყვანეთ. და აგერ ერთი ქათამია და ქათამი ვერ შეგვყავს. ორი გაჩნდა ძმა? აუ, პატარაა. როგორ დავტოვოთ ეს ისე რომ მოვკლად? Feels like a dream, feels like magic. ეხლა ამ ბლოკებით აქეთ უნდა გავადიდო და სადაც დავრგავ ხეებს. ამ ხეებსაც იქ გადავიტან. ანუ ეხლა უნდა გავადიდო ამ ბლოკებით. საწყარი ქათამი. არა უშავს. მეგობრებო, ნინი გაადიდებს, მე კი მოვტეხავ. ეხლა უნდა გავიკეთო ხის ნივთები და მე გავაკეთე. ისე აგერ. აა ეს რაღაცებია. კაი. მოიცა რა, ხის ნივთები როგორ გავიკეთო, ხე რო არ მაქვს. ხე უნდა მოვჭრა. მაგრამ ღამეა ვერ ვხედავ. აგერ ერთი ხეა და ამას მაინც ავიღებ აქედან, მაინც არაფერი არ გამომივა. ანუ კიდე ერთიც მინდა. აი ეს არის ერთი, მაგრამ ეს მგონი ჩავარდება. წესით ეს ჩავარდება. აი ესაც ჩავარდება. მოვტეხოთ და ანუ ეხლა ამ ოთხი ჯოხებს გავიკეთებ. ეხლა ნინი ტეხავს, ის ადგილი გაადიდე? კი. რაც მქონდა ბლოკები და მოდი მე ბლოკებს მოვიმარაგებ და მერე გავადიდოთ ერთიანად. ეხლა წერაქვისდან იჩემს და მეგობრებო, მოდი ცოტა იმას ვიზამთ, რა ქვია. დავაპაუზებთ ცოტა ხანი ვიდეოს. ხო, ვიდეოს დავაპაუზებთ, განვითარდებით და წერაქვისთან ერთმანეთზე, მაგრამ აჯახი კაი. ვიდეოს დავაპაუზებთ, ცოტა განვითარდებით და დაგიბრუნდებით. მეგობრებო, ჩესტი ამოვიდა და ნახეთ უბრალოდ რამდენი ხე? 60! ჩესტი ამოვიდა და 60 ხე დევს. მე ფოთოლიც ავიღოთ და მერე გავალამაზებთ. ხო, ფოთლებიც ავიღოთ. ეხლა ამ ორ ხეს მე დავრგავ ისედაც. ეს ცოტა ხე დამირჩა. ორივე 60 60 ავიღოთ. ანუ 60 ფოთოლი და 60 ხე. აა, ახალ იმაზე გადავედით, მგონი. არა, ბედროკი გაჩნდება ახალზე რო გადავალთ. აა, ხო. მოიცა რა დაგიკეთო ცოტა ხანი ნახევარი გავყო. აჰა, ამასაც გავყო ფოთოლს და 30 მე, 30 შენ ხო? მოიცა ჩესტში ჩავდებ ბარემ. კაი. აჰა, 30 მე ფოთოლი არ მჭირდება ეხლა. ხო, მაგრამ მოდი მოიცა ამ ხეებსაც ჩავდებ ცოტას და ანუ არ მინდა. აი, მოდი მე აქ მოვტეხავ, რომ შეიძლება კიდე რამე ძვირფასი დავაქციო. ზუსტად ამდენი არ მინდა ეხლა. ხუთიც მეყოფა. იმიტომ რომ ეხლა მე გავიკეთებ, ანუ 20 ხის ბლოკი. გაჩნდა. 20 ბლოკი მომდის და ტადი, ჰა, ტადი. მოდი. ერთ წუთს ეხლა ნაჯახს და არ ვეცდები რომ დიდ ხმაზე ვილაპარაკო, რომ გაიგოთ რამე. რა? ვეცდები დიდ ხმაზე ვილაპარაკო. ხო, კაი. ამ ორ ძროხას შევიყვან იქ. ძროხები არ არიან ჭკვიანები. წითელი ძროხაა მაგარი ძმა. აუ წრეზე ვიარე და ის მოყვებოდა. წამოდით. ეხლა ესე, აუ, ესენიც გადმოვიდნენ, ერთის ერთად გადავარდა. აი ესე უკნიდან მოაწექი, რომ აქ ჩავარდნენ. აუ კიდე გაჩნდა? აუ, აქ მოაწექი, რომ აქ ჩავა. კი არ დაარტყა, მოაწექი. ვაიმე, იქიდან ამოდის ე დებილო ძროხა. მომიც. აქედან. ახლა იცი რატო არ იმას ეშვება? რატო დებილია? უნდა გაადიდო. ამოდი, ვიცი, მაგრამ ჯერ არ მინდა გადიდ. ამას მოაწექი ეხლა ერთმანეთს. Feels like a dream, feels like magic. სანამ რეკლამა მქონდა, ნინიმ უკვე მოიყვანა ცხოველები. კაი, მე გავაგრძელებთ ტეხვას. აი ახალზე გადავდივართ. კაი, მანამდე გავადიდებთ და რაღაცებს ვიზამ. ახალზე გადავედით, ეს რა? ახსენოდი! აი ეს დაგვჭირდება. მარე რაში დაგვჭირდება? წყალიც არ. ოპა! ქვა? ნახშირი. ნახშირი. განათებებს დავდგავ, ჩაკო. აუ, წყალი არ გვაქვს. ამ თევზს რა ვუყოთ? მაგრამ ეს ხმელეთზეც დადის. მაგრამ თევზებს ჭამს. აუ, ეს გამოეცლება ეხლა ამ ადგილს. დავარტყა? ლამის გადავარდა. მოიცა და ეს ცხოველებთან რო შევუშვა. ვაიმე ეს დებილი დადის ეხლა. მიდის ცხოველებთან. ჩახდი! ცხოველებთანა იმედია არ მოკვდება. ხე? კაი, გავაგრძელებ მე გადიდებას და რაღაცეებს. პირდაპირ მეგობრებო, ასეთი ლურჯი აკსელოტი და დაგვისპავნდა. ფერადი, მაგრამ არ შედის. ხო. არა უშავს აქ იყოს. მოიცადე, ამ ადგილას ამოვკეტავ. ამოვკეტოთ. ეგრე. გამოვიდა უკვე. იქითან რო გადავარდეს. მიდი, მანდაც. და აგერ იქნება ეს ერთი აქსელოტი. მაგას არ ვიცი ზუსტად აქსელოტი ქვია თუ აქსელოტლი თუ რაღაცა ქვია. კაი. მე აგერ ვადიდებ. ზომბი? ვაკვდი! მომისმინე გოგრები, გოგრებთან მივიტანოთ და დავდგათ. მე დავდგო, კაი, მაქვს სამი. მეც მაქვს რამდენიმე. აა, ასე ლამაზად დგავ? ხო. აჰა. და თივაც თუ გაქვს მიიტანე. თივა, აჰა. აი აქ, ერთ მე მანამდე კიდევ გავადიდებ და დაგიბრუნდებით. მეგობრებო, თურმე ღოჭი ამა ღოჭი გოჭი, აუ აქსელოტთან რა ჩავა. ერთ წუთს ეს მოვიყვანო. გოჭო, აქეთ მოდი. ის დაგიკრაფტე. აქეთ. ქვის წერა ქვი. ჩავარდი ეხლა რა. მოვაწვე. კი არ ვარდება ეს. მოაწექი. ნიცა. გადმოვიდე მანდ. მოაწექი ჩქა. ეგრე. აა, ჩავ. ვაკ, აუ მეც ჩავყევი ღორს. ეხლა აქ ვიღაცა უეჭველი მოკვდება. ან გამოვა. აუ, არავინ გამოვიდა და არც მოკვდა. კაი, გავაგრძელებთ ტეხვას. მეგობრებო, მშვილდოსანი დავაგდეთ და არა უშავს, არა უშავს, ნივთები აგერ არის. ო, ამ ზომბმა რა შეჭამა? აქ შავი სკელეტონია. რა? გარეთ, სანამ შემოხვალ. ძირას გეფიცები. ა ვიცი. რომის გიზავს? არა. ერთ წუთს ეხლა მე მოვტე. ვაიმე ჩავყევი მიწას! მაგრამ ძვირფასი არაფერი მაქვს. როგორ არა გაქვს? რა მაქვს? ქვის ჭერა. არ არა მიღია. როგორ არა გიღი? მე დაგიგიდე დებილო. აა აგერ ამოვედი გავჯდი. ეხლა გავაგრძელებთ მოტეხვას. მეგობრებო, აქ რო გვყავდა ვარდისფერი აქსელოტი მოკვდა და დაგვრჩა ესეთი ლამაზი. მაინც კაი არა? ხო. ისა არ მუშაობს. მეგობრებო, აგერ კოცონი გავაკეთეთ, აგერ დავდგით. მეცა? რომ იცოდეთ, ჩვენ ვარდისფერი ბლოკებიც გვაქვს. ვარდისფერი კი არა და ის კრისტალები თუ რაღაცა დამიგდე ერთ წუთს. ასე, აა. ერთ წუთს ის კრისტალები თუ რაღაცა. ხო. ესე დავიჭერ და დანახე. აი. აი ესეთი წვრილებიც გვაქვს, პატარა. ამაზე იძახი, აი. აი ესენი გვაქვს კიდევ. კაი. აი იქ ნახე რა ლამაზია მზე. უკვე გაქრა. კაი. მეცა? აქ ისე ერთი, აქ ერთი უნდა ჩავდგათ, იქაც ერთი და შემდეგ თავზე დავა. კაი, ეს ანათებს აქაურობას. ასე გაუდიდეთ მეგობრებო, ეხლა აგერ მოვტეხავ ამას და გამოვლენ აქეთ ძროხები. მეგობრებო, არა აქვს მნიშვნელობა რა სად ჩავდებთ რა. ხო, არა აქვს მნიშვნელობა ჯერჯერობით. კაი, იქით. შაკო, იმაში ჩესტში დიდი როა ორიანი აქეთ. წერაქვიდია. ერთ წუთს აქ. კაი, აჰა გადავხტი და აქ ეხლა გადახტი? ხო. სად? აი აგერ. კაი. აი აქ ის უნდა აუ ქათამს დავარტყი. აუ! შაკო, რა დებილი ხარ? ეს უნდა მოვტეხოთ. აჰა ეგრე. და ეხლა უკან წავიდე. მე როგორ გამოვიდე? რამენაირად როგორ შემოხვედი ისე გამოვდი. ისე როგორ აბა ღობეზე ვერ ხვდები და. კაი, ამას ესე ქონდეს ჯერ. წვიმაა და აქსელოტმა იბანაოს. კაი, გავაგრძელოთ მოტეხვა. მეგობრებო, ამ წამს არ არის. ხო, დაენჩანთებული აი, მოდი მე ბოტებს ჩავითმო, შენ. მეგობრებო, ნახეთ, ანუ ესენი დაყარა მე ბოტები მომე და მე იმაში შენ ქუდს ჩაითმო. ეხლა გავინაწილებთ, მე ქუდს დავიფარებ, ნინი 無限はね、至る所に მეგობრებო, ზოგი ცხოველი შემოგვაკვდა, რადგან ანუ ზოგი გაგვექცა და მოვკალით. როგორ მატყლი გაქვს? ერთი ბლოკი გაქვს კიდე მომე? ერთი მატყლი. მომე. აა და გადასასვლელი გავაკეთოთ. ხო. ანუ ცხვრები ვიზით? ზოგი ცხოველი შემოგვაკვდა, რადგან ანუ ზომბი დასპავნდა და ანუ მე ჯერ იქ გადავძვე, შემდეგ ზომბი შემოვიდა, ვიღაცას კარები გაეღო. აქ ძროხას რა უნდა? ჰა, აქ ძროხას რა უნდა? აქ ზელოთ თან. აქ ზელოთ თან ძროხას რა უნდა? აქ როგორ? ან მეგობრებო, გამოვახენე. ჩემსკენ. აჰა. მეგობრებო. მე ერთ წუთს ამოვიდე. აუ, აქ ჩავრჩი. და მისგით ბლოკი გადმომიყვანეთ. მეც. აჰა, მოდი. მეგობრებო, მოკლედ, ეს გავაკეთეთ ასე, გადავალთ და გადმოვალთ რა. ეს გავაკეთეთ ასე და ცხოველები ვერ გადმოდიან. ხო, ცხოველები ვერ გადმოდიან. რაში მეორე ჩემი დღე? რაში მეორე ჩემი. კაი, ეხლა აქაც თივა გვაქვს ძალიან ბევრი და ცოტას ავიღებ, რომ პური გავიკეთო. მე პური დამჭირდება! ლამის გადავარდი. ბოლო ბლოკზე დავხვდი და. ბოლო ბლოკზე დავხვდი და. აჰა, 27 თივა. აჰა, 27. მეგობრებო, ყვითელი აქსელოტი დასპავნდა და თან ზუსტად ფერმაში ჩაჯდა. ზომბი, მე სამ გულზე ვარ. აა, მის უკავია. მე უნდა ვიბუყნაო. ერთ წუთს ეხლა მე პურს გავიკეთებ. დააგდო ბლოკი. მხოლოდ 9 პური მომდის. ერთ წუთს მე ქვის წერაქვს გავიკეთებ. ეხლა მე გავტეხავ. გაიცა ძმა ეს ბლოკი. კაი, შენ გატეხე და. ეხლა მე გავტეხავ, კაი? თუ გინდა ეს თუ ისევ შენ გატეხავ. აჰა, მიდი. მეც მაქვს ქვის წერაქვი თან. რა? ხორცი. ხო. მეგობრებო, ჩესტი და რკინის ქუდი დევს და ისრები. კაი, მე ავიღებ, კაი ამ ისრებს. ზოგს მეც ავიღებ და დაგიქრე. ყველა მაცანა და რა ზოგს შენ აიღებ. აგერ ჩესტში ჩავდებ და ამ ქუდსაც ჩესტში ჩავდებ. კაი, გავაგრძელებთ მოტეხვას. მეგობრებო, ნახეთ ამას აქ რა უნდა? აა, ღორს დაეცე. აა, ღორს რომ ეხი დაეცემა, ამათ იქცევა რო ვაიმე მომკლა! ეგ ოქროს ხმალს დააგდებს, ჩქარა მოკალი. მოკალი. ოქ დააგდო? მაგრამ ოქროს ხმალი რაში დაგვჭირდება? შო ცოტა შენ ნივთი ავიღე, იმიტომ კაი, არა უშავს. კაი, მოდი. ყველა ავიღე რა ცოტა ძმა. ზოგი მეც მაქვს. არა უშავს. კაი, მოდი ჩავ. მე ოქროს ხმალი ავიღეთ. მეგობრებო, უკვე აღარ გვაქვს ბლოკები, ნინი ჩავარდა და თან სახლს ვაშენებდით. მოდი. მეგობრებო, ეხლა ყავისფერი აქსელოტი გაჩნდა და ესეც იმედია თავისი ხო, იმედია თავისი ფეხით შევა. აგერ ის ხე მოვჭერი და ცოტა ბლოკი ავიღე და ეხლა სახლს ვაშენებ. შევიდე ძმა. ნინი, ერთ წუთს რკინები დამინდა. ანუ რკინები დავაგდეთ მეგობრებო. ხო. კაი, ხუთი რკინა. ჩესტი ამოგვიდა და დავაგდეთ. მეგობრებო, რკინები. თუ გინდა შენ გააკეთე მოდი, მოახედე. მეგობრებო, რკინები. ხელს იუჭირავს. ჩესტი. აუ, შუაკურა, მაგარი ხე გაიზარდა. ძმა ხე მოტეხე მერე. რო გაქვს რა თქმა უნდა. აა, ეს ბლოკი მე ამით მაღლა ავდივარ, რომ უფრო მეტი ვიშოვო და. აა. მეთქი რა ხდება და თურმე. მოდი ახლა ამ რკინებს მოდი ჩავდებ. კაი, კიდე რო არ გადავარდა, იმიტომ რომ უკვე გოლდის ომალი დავკარგეთ. შენ. ხო, ნინის გამო. ხო მაგარი ვარ. არა. ბანდუ. კაი, ესე მოვტეხე ეს ორიც, რომელიც ორივე ჩავარდა. ამ მგონი სახლს კიდევ ვერ ავიშენებთ. სინამდვილე რო გითხრა, იმიტომ რომ სახურავისთვის არ გვყოფნის. აუ ისინი ვერ აიღე? ჰა? ნინი. რა? ქვები. ქვები? ხო. ოთხიც არის. რა, მეორე. რაღაცა მოვტეხე. მე ვტეხავ შენ. ნივთები არა მაქვს შენ გაქვს. კაი, მოდი, აი ამ ბლოკით მე. კიდე ყავისფერი აქსელოტი. რა? არ ჯერ რა, ჩემ გუნდზე დგას მიყურებს გაქრებული ფხარი. კაი, რა ვქნა? კაი, მოდი სახლს შემდეგ ეპიზოდში დავასრულებთ და აი ამით დაგემშვიდობებით, იმედია მოგეწონათ. ეს იყო One Block-ის მეორე ეპიზოდი. ამით დაგემშვიდობებით და პაკა!